არსებობს სიკვდილი, რომელიც სიცოცხლეზე მეტია. არსებობს ოჯახი, რომელმაც ბრძოლის ველზე მთელი ქვეყნის ღირსება საკუთარ მხრებზე გადაიტანა. 9 ძმა, 9 გული, ერთი ოჯახი და დროშა, რომელიც მიწას არ უნდა შეხებოდა. 1625 წელი. მარაბდის ველი. როგორც ლევან სანიკიძე წერს, სისხლის წვიმის ველი. ჰორიზონტი ყიზილბაშთა შავმა ნიაღვარმა დაფარა. იქ, სადაც ცა და მიწა ერთმანეთში აირია, სადაც ქართველთა მცირე რაზმი იმპერიის რისხვას მარტო შეება. როცა დაიღალა მკლავი, როცა დაიზუბრა ხმალი და მტერმა გამარჯვება იწამა, აღიმართა ქვეყნის უპირველესი ალამი, ჩვენი სუნთქვა და ჩვენი იმედი. დაეცა პირველი ხერხეულიძე და დროშა არ დაცემულა. ის მეორე ძმა მაიტაცა. დაეცა მეორე, მესამემ აღმართა. ასე სათითაოდ 9-ჯერ მოკვდა ერთი ოჯახი და 9-ჯერ აღსდგა ქართული სული. როცა ბოლო ძმის სისხლმაც მორწყა მარაბდის მიწა, დროშა მათმა ერთადერთმა დამაიტაცა და როცა ისიც დაეცა, 10 შვილის დამკარგავმა დედამ აღმართა შვილების სისხლით გაჟღენთილი სიწმინდე და მტერს აჩვენა, რომ ქართველი ქარქაშს კი არ ეძებს, ის თავად ხდება უქარქაშო ხმალი, რომელიც მხოლოდ სამშობლოსთვის იფეთქებს. მარაბდაზე ჩვენ ომი წავაგეთ, მაგრამ მოვიგეთ უკვდავება. ამ ქართული ოჯახის ისტორიამ დაგვიტოვა რწმენა, რომ სანამ ერთი ქართველი მაინც დგას, დროშა მიწას არ შეეხება. ეს არის ჩვენი გენეტიკური კოდი, თავგანწირვა, რომელსაც ლოგიკა არ აქვს, მაგრამ აქვს ღირსება, რომელიც თაობებს გადაეცემა. მეტი ისტორიული ფაქტისთვის მოიწონე ვიდეო და გამოიწერე გვერდი.